ევროპარლამენტის რიგით მეათე, ბრექსიტის შემდეგ კი რიგით პირველ არჩევნებში ლიბერალებმა პოზიციები დათმეს. საფრანგეთში, ავსტრიასა და იტალიაში მემარჯვენეები პირველ ადგილს იკავებენ. გერმანიაში მმართველ ძალას უსწრებენ. წინაურდებიან საბერძნეთში, ნიდერლანდებში, უნგრეთში, პორტუგალიაში. პოზიციებს იმყარებენ სლოვაკეთში, ბელგიასა და ესპანეთში. ექსპერტებმა ამ მოვლენას უკვე უწოდეს ევროპის მარჯვენა მოსახვევი. თავად ლიბერალებმა დიდი შოკი. გამარჯვებულმა მემარჯვენეებმა კი ევროპელი ამომრჩევლის დღის წესრიგი. კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორი და ევროპული ინსტიტუტის დირექტორი ადამ ტუზი ფორინ პოლისი პოდკასტში ევროპარლამენტის არჩევნებს მნიშვნელოვან პოლიტიკურ რეფერენდუმს უწოდებს, ვინაიდან აქტივობამ რეკორდულ დონეს მიაღწია და 50%-ს გადააჭარბა. ამომრჩევლის ასეთი აქტივობა ყოველთვის ეგზისტენციალური პრობლემის არსებობაზე მიუთითებს. რა შეიცვალა ევროპელების განწყობებში? პასუხის მისაღებად ჩვენ ევროკავშირის წამყვან ქვეყნებს ვეწვიეთ. გერმანიისა და საფრანგეთის მოქალაქეებს ვკითხეთ, რა არ არის ისე? საფრანგეთში ცხოვრების ღირებულება გაიზარდა. ჩემი არგუმენტია ფასები, საკვები, ინფლაცია. ეს ხომ გაზრდილია? მაწუხებს ევროკავშირის მიგრაციული პოლიტიკა, ვისაც ფული აქვს მიდის და ვისაც არ აქვს ისინი მოდიან. კრიმინალი გაიზარდა. არ ვიცი, ფიქრობ, მთავარ პრობლემას წარმოადგენს ის, რომ ბრიუსელში წარმოდგენა არ აქვთ თუ რას აკეთებენ. ფიქრობ, ევროკავშირის მთელი პოლიტიკა სრული წარუმატებლობის მაგალითია და ყველაფერი უკუსვლით ვითარდება. ამომრჩევლები უბრალოდ გრძნობენ, რომ სიტუაცია ევროპაში ექსტრემალური ხდება. ეს არჩევნები იყო რეაგირება ექსტრემალურ მიგრაციაზე, ენერგიაზე, ფასების ზრდასა და უკრაინის ომზე და მათ სურთ მეტი ზომიერების დანახვა. სწორედ ამის დემონსტრირება მოახდინა ევროკავშირის 400 მილიონიანმა ამომრჩეველმა ევროპარლამენტის არჩევნებზე. ჩვენმა გამოკითხვამ ბერლინსა და პარიზში კი აჩვენა, რომ ევროკავშირის მოსახლეობა საწუხებს გაუარესებული ეკონომიკური მდგომარეობა, უკონტროლო მიგრაცია, ტრადიციული ფასეულობების რღვევა და ბრიუსელის ბიუროკრატიის თვითნებობა. და ეს პრობლემების უწყინარი ჩამონათვალი არ არის. ეს შიშია. დიახ, მე მაქვს შიში მომავლის. იმისთვის, რომ ვუპასუხოთ, რატომ გაჩნდა შიში, წარსულში უნდა გავიხედოთ. ევროკავშირის ტერიტორია ადრე მუდმივი ომების, თავდასხმებისა და შიდა ბრძოლების პოლიგონი იყო. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ კი ყველა მიხვდა, კიდევ ერთ ომს, კრიზისსან ჩავარდნას ეს ქვეყნები უბრალოდ ვეღარ გაუძლებდნენ. და როგორც კი ეგზისტენციალური პრობლემის წინაშე დადგებიან, ისტორიულ გადაწყვეტილებას მიიღებენ და ევროკავშირს შექმნიან. რას ნიშნავს ეს კავშირი? პირველ რიგში მშვიდობისა და სტაბილურობის შენარჩუნებას, ამ ტერიტორიაზე მცხოვრები ხალხების იდენტობისა და განსაკუთრებულობის დაცვას, ქრისტიანული ღირებულებების მოფრთხილებასა და განვითარებას, ეკონომიკის გაძლიერებას და წინსვლას. ეს კავშირი 4 მთავარ ფუნდამენტზე აიგება. ესენია: ქრისტიანული კულტურა, ძლიერი ეკონომიკა, მშვიდობა, თითოეული ქვეყნის იდენტობა და განსაკუთრებულობა. ევროკავშირი ევროპის მოწყობის ახალი სიტყვა ხდება და ეს ექსპერიმენტი გაამართლებს. ეკონომიკაში გიგანტურ ნაბიჯებს გადადგამს და კონკურენციაში ამერიკასაც გამოიწვევს. ევროკავშირი პოლიტიკურადაც გაძლიერდება. ამ ორგანიზაციის წევრობა ბევრ ქვეყანას მოუნდება. ბრიუსელი კიდევ უფრო შორს იხედება და ერთიანი ეკონომიკური და პოლიტიკური სივრცის შემდეგ უკვე ერთიანი სამხედრო სტრუქტურის შექმნას აანონსებს. საბოლოოდ პოლიტიკურ რუკაზე ის გავლენიან მოთამაშედ დაფიქსირდება. და უკვე 2007 წლიდან გამოკვეთილი იყო ევროკავშირის ეკონომიკური გაძლიერების ტენდენციები. ხოდა 2008 წელს ევროკავშირის ეკონომიკა, რომელიც 16 ტრილიონ დოლარს შეადგენდა, ტრილიონ ნახევრით გაუსწრებს შტატების ეკონომიკას. ევროკავშირის კონკურენტუნარიანობა და მზარდი ამბიციები, რა თქმა უნდა, შეუმჩნეველი არც ვაშინგტონში დარჩენიათ. ის ხომ მსოფლიო ლიდერობისთვის იბრძვის. ახალი კონკურენტის გაჩენა კი მის არც ინტერესებშია და არც გეგმებში. ევროკავშირის გაძლიერებასთან ერთად ცხადი ხდებოდა, რომ ამერიკა ყველაფერს გააკეთებდა მისი წინსვლის შესაჩერებლად. მას სჭირდება არა ევროკავშირი, არამედ ტერიტორია, ერთგვარი პლაცდარმი, რომელსაც ამერიკული გავლენების გასამტკიცებლად გამოიყენებს. ამერიკელი პოლიტოლოგი და ჟურნალისტი რობერტ კაგანის თქმით, თავის მოტყუებას აზრი არ აქვს. თუ აღიაროთ, რომ ამერიკა და ევროპა სამყაროს ერთნაირად არ უყურებს. კონკურენტის გზიდან ჩამოცილების ყველაზე მოკლე და ეფექტური გზა მისი წყობიდან გამოყვანაა. ამისთვის კი საჭიროა ისეთი ადგილების მოძებნა და იმ წერტილებზე დარტყმა, რაც მოწინააღმდეგეს და ასუსტებს. ასე გახდა ევროკავშირის ფუნდამენტი ვაშინგტონის სამიზნე.
ევროკავშირის ისტორიაში, სწორედ მაშინ, როდესაც ის ეკონომიკურად შტატებსაც კი გაუსწრებს, წარმატებების თავი იხურება და კრიზისები იწყება. კრიზისები, რომლებიც ევროკავშირში გარედან, სწორედ ამერიკის დახმარებით ხდება. Მიუყვეთ ამ ისტორიას. პირველად ქრისტიანობისა და იდენტობის კრიზისი გაჩნდა. ეს კრიზისი ადრევე დაიწყო, თუმცა 2007 წელს ოფიციალურად გაფორმდა, როცა ევროკავშირის მინისტრთა კომიტეტმა ყველა წევრ ქვეყანას გენდერული თანასწორობის პროპაგანდა დაავალა. დოკუმენტის მიხედვით, პროპაგანდა ბაღებიდან უნდა დაიწყოს და უმაღლეს სასწავლებლებშიც გაგრძელდეს. მშობლებს კი შვილების ცხოვრებაში მონაწილეობის მიღება შეეზღუდოს. აქ უკვე ბევრს საუბრობენ და თანაც ხშირად სექსუალური უმცირესობების უფლებებზე. ერთსქესიანი წყვილები სარეკლამო ბილბორდებზე ჩანან. LGBT ფერადი პლუსები კანონებში, წიგნებში, ეკრანებზე თუ ბაღებში. ბოლოს ცისარტყელას დროშები ეკლესიებშიც კი ჩამოგიდეს. და რაც შეეხება ამ ქრისტიანული კულტურის, ქრისტიანული რელიგიის კრიზისს, თავიდანვე ჩადებული იყო დროის პროექტში სეკულარიზაცია სამ ასე თქვა გამიჯნას. ოფიერების, როდესაც რელიგია ხდება ოფციონალური არჩევანი. ეს განიხილება ასეთ ჩემის დონეზე, არჩევანის დონეზე, ოფციონალური არჩევანი, რაღაც სოციალური დეკორაციის დონეზე. ღირებულებების ამერიკული ფორმულა, სადაც არც რწმენას აქვს ფასი და არც ოჯახს, ევროკავშირისთვის უცხო სხეული აღმოჩნდა. ამ სხეულმა კი როგორც ვირუსმა პირველ რიგში ქრისტიანულ რწმენას დაარტყა. ამფერად ტალღას შემოხვა გეი პრაიდები, გეი ქორწინებები, სქესის შეცვლა, ტრანსკლინიკები, ყველაფერი ის, რაც ქრისტიანობისთვის მიუღებელი აგრესიული მეთოდებით დამკვიდრდა. 1000-წლეულის მანძილზე ჩვენმა მეფეებმა იოანე პავლე მეორემ, დიდმა სახელებმა, რომელიც ბევრმა არ იცის, ევროპა გადაარჩინეს. ამით მინდა გითხრათ, რომ პოლონეთი ქრისტიანობისა და ნორმალურობის ბოლო ციხესიმაგრეა და მე ამით ძალიან ვამაყობ. პოლონეთი 40 მილიონიანი ქვეყანაა და ის პასუხისმგებელია ქრისტიანულ ევროპაზე. ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ ფესვებს. ქრისტიანობა მხოლოდ რელიგია არ არის, არამედ ეს არის რელიგია ხელოვნების, კულტურის, ცხოვრების წესის, მენტალიტეტის. ეს განგვასხოვებს ჩვენ. დანარჩენი სამყაროსგან და მე მიყვარს ჩვენი კონტინენტი და მე მინდა ვიბრძოლო ამისთვის. ეს იყო პირველი კრიზისი, რომელმაც ევროკავშირის შიგნით პირველი დიდი განხეთქილება შეიტანა. ხალხი ქუჩაში გამოვიდა. მშობლებმა განათლების რეფორმა გააკრიტიკეს. ევროკავშირი შიდა დაპირისპირებებში ჩაიძირა და წინსვლა ოდნავ შეანელა. მაგრამ მან ჯერ არ იცის, რომ წინ კიდევ უფრო სახიფათო და საშიში გამოწვევა ელოდება. ეს პროცესი კი 2010 წელს არაბული გაზაფხულით დაიწყო. 2015 წელს ოფიციალურად გაფორმდა, 2016 წელს კი უკვე მწვავე კრიზისად ჩამოყალიბდა. ჯერ არაბულმა გაზაფხულმა, შემდეგ ისლამური სახელმწიფოს საქმიანობის გააქტიურებამ, მოგვიანებით სირიაში ომმა, ავღანეთის კრიზისმა, ბოლოს კი უკრაინის ოკუპაციამ ტოლვილების დაუსრულებელი ნაკადი გამოიწვია. 2015-2017 წლებში ევროკავშირში 2 მილიონი ლტოლვილი შევიდა. 2022 წელს 5 მილიონზე მეტი. 2023 წლისთვის კი ევროკავშირის არაწევრი მოქალაქის მაჩვენებელმა 27 მილიონს გადააჭარბა. მათი უმრავლესობა მუსულმანი იყო. განსხვავებული ტრადიციები და მენტალიტეტი ჰქონდა. უცხო ენაზე საუბრობდა, ამიტომაც ახალ გარემოსთან ადაპტაცია ვერ შეძლო. რასაკვირველია, ეს მიგრაციური კრიზისები, სხვა კულტურის, ეთნოსების იმპორტირება, უკონტროლო მიგრაცია, რასაკვირველია, ეს იწვევს ტრადიციულ ევროპული ერების სახეცვლილებას, მათ ჩანაცვლებას, მოსახლეობის ეთნიკური სტრუქტურის ცვლილებას და კულტურული ყოფის და სოციალური ყოფის სახეცვლილებას. რასაკვირველია, ისინი ვერ ახერხებენ ინტეგრირებას და ამას ეკნება ყველაფერს თავის პოლიტიკური, ეკონომიკური, კულტურული, საზღაური სახეზეა პრობლემები არამედ უსაფრთხოების თვალსაზრისით, დანაშაულის თვალსაზრისით. ბერლინში დღეს უმეტესობა მეჩეთების არის ყოფილი ლუთერანული. ფაქტურად ეს არის მეტაფორა, რაც ხდება. ფაქტურად სეკულარული კი არ ხდება ევროპა. ევროპა იცლება ქრისტიანობიდან და სხვა რელიგიები იკიდებს იქ ფეხს. აი ეს ხდება რეალურად. ასე გაჩნდა ევროკავშირის ცენტრში მიგრანტების მთელი დასახლება. ისინი საკუთარ ენაზე საუბრობდნენ, საკუთარ ტრადიციებს იცავდნენ, საკუთარ ღმერთს ადიდებდნენ და ევროპელებზე სწრაფად მრავლდებოდნენ. განსხვავება იმდენად საგრძნობი იყო, შეხების საერთო წერტილი კი იმდენად ცოტა, რომ კულტურული კონფლიქტებიც იფეთქებს, კრიმინალი გაიზრდება,
ევროპული ცხოვრების სტანდარტი დაეცემა. Რამდენად კმაყოფილი ხართ ევროკავშირის იმიგრაციის პოლიტიკით? პირადად მე არც ისე კმაყოფილი ვარ. რა არის ამის მიზეზი? ეს ყველაფერი მეტის მეტია. სამყაროში, სადაც ყოველდღე გვიწევს ცხოვრება, ბევრი დანაშაულია. განსაკუთრებით ბოლო წლებში გაზრდილია თავდასხმები როგორც პარიზში, ასევე გარეუბნებში. საფრანგეთში და ევროპის სხვა რეგიონებში ბევრი ტერორისტული აქტი იყო, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს მიგრანტების ფაქტორს. მიგრანტების ღიად მიღებისთვის საფრანგეთი მზად არ არის. არა, მე არ ვარ კმაყოფილი ევროკავშირის საიმიგრაციო პოლიტიკით. უამრავი ემიგრანტი არის. რესურსებზე შემიძლია გავამახვილო ყურადღება. ყველაფერს აქვს თავისი მაქსიმუმი, მათ შორის ქვეყანას. მისი რესურსი არ არის ულიმიტო. ჩემი ქმარი პოლიციელია. ბერლინის მაგალითზე შემიძლია ცალსახად გითხრათ. სტატისტიკა ამას ადასტურებს. კრიმინალი ძალიან გაზრდილია. ბევრს ინდომებენ, თუმცა აღარ უყურებენ, რამდენად დაძლევადია ეს პრობლემა, რამდენად შეძლებს მოსახლეობა ამ ტვირთის აწევას. ბრიუსელი ადამიანის უფლებების დაცვის საბაბით საკუთარი მოსახლეობის მოთვინიერებას დაიწყებს. LGBT ფერადი ტალღა უნდა აიტანონ, იმიტომ რომ ეს ინკლუზიურობა სჭირდება. მიგრანტები უნდა მოითმინონ, იმიტომ რომ ეს ჰუმანურობის აქტია. ამასობაში კი ევროკავშირის გენოფონდიც იცვლება და იდენტობაც. პარიზის კაფეებში უკვე ფრანგების ნაცვლად ფერადკანიანი ადამიანების ხედან. და აქ საქმე მხოლოდ გენოფონდში არ არის. ევროპელებს მათი შენახვაც უწევთ. რა არის თქვენთვის უფრო პრიორიტეტული? გერმანიის ნაციონალური პოლიტიკა თუ ევროკავშირის პოლიტიკა? ვფიქრობ, ეს ორი რამ გარკვეულწილად ურთიერთკავშირია. ევროკავშირის თავდაპირველი იდეა გახლდათ ის, რომ მას ევროპისთვის მშვიდობა უნდა მოეტანა, რაც ნამდვილად კარგად შხერს. და როგორ ფიქრობთ, დღეს მსგავსად ვითარდება მოვლენები? არ ვიცი, ფიქრობ, მთავარ პრობლემას წარმოადგენს ის, რომ ბრიუსელში წარმოდგენა არ აქვთ თუ რას აკეთებენ. საქმე იმაშია, რომ ჩვენ არ ვიცით თუ რეალურად რა გადაწყვეტილებები მიიღება ბრიუსელში. ეს თითქმის შეუმჩნეველია და მხოლოდ მაშინ ხდება ხელშესახები, როდესაც მისი პრაქტიკაში გატარება ხორციელდება. Which I think is a problem. Verkümmern die Gemeinden, die Politik kann nicht mehr vor Ort gerecht gestaltet. ევროკავშირის დიქტატის გამო ადგილზე სამართლიანი პოლიტიკის წარმოება ვერ ხერხდება. ეს არის ევროკავშირის პოლიტიკის საშიშროება და მკაცრი ფოკუსი იმ ადამიანების, რომლებიც ცდილობენ ცენტრალიზებას ყველა ქვეყანამ. იქნება ეს საფრანგეთი თუ უკრაინა, საკუთარი პოლიტიკა თვითონ უნდა განსაზღვროს. მე უპირატესობას საფრანგეთის პოლიტიკას ვანიჭებ. ეს არის ჩვენი პრიორიტეტი. სწორედ მათი გადასახადებით ზრუნავს ბრიუსელი ტოლვილებზე. საბოლოოდ კი მიგრანტები მძიმე ტვირთად ევროკავშირის ქვეყნების ბიუჯეტს დააწვა. ბიუჯეტი კი ამ ქვეყნების ეკონომიკას. მათ შირდება ბევრი რამ: საცხოვრისი, კარგოული სოციალური დახმარება. ეს სულ ხარჯია. ბუნებრივია, ეს ხარჯი უნდა გაიღოს ამ ქვეყნების სახელმწიფო ბიუჯეტებმა. ანუ ის, რაც შეიძლება წასულიყოს განათლებაზე, სპორტზე, საზოგადოებრივ სხვადასხვა სამუშაოებზე, დღეს მიდის ეს ხარჯები სწორედ ამ ტოლვილების დაბინავებაზე, დასაქმებაზე, თანაც ეს როგორც წესი არ არის მაღალკვალიფიციური სამუშაო ძალა. და ხშირად მათ სამსახურის შოვნაც უჭირთ, მაგრამ ჰუმანურობის პრინციპიდან გამომდინარე მათ ყველას აქვს შესაბამისი სოციალური დახმარების პაკეტი. სამედიცინო დახმარების დაზღვევის პაკეტი. ბუნებრივია, ასეთი დაძაბულობა, რომელიც შეიქმნა სწორედ ამ მიგრაციულ ფონზე, ადგილობრივ მოსახლეობასა, მკვიდრ მოსახლეობასა და აი მიგრირებულ მიგრანტებს შორის, იქ ჩასულ ადამიანებს შორის, ეს კონფლიქტები, რა თქმა უნდა, უარყოფითად აისახება ეკონომიკას. საგარეო ურთიერთობათა ევროპული საბჭოს დირექტორს ჯერემი შაპიროს და გერმანელ პოლიტოლოგს იანა პალურინს საინტერესო ციფრები მოჰყავთ. 2008 წელს ევროკავშირის ეკონომიკა აღემატებოდა ამერიკის შეერთებული შტატებისას. ეს იყო 16.2 ტრილიონი დოლარი, 14.7 ტრილიონი დოლარის წინააღმდეგ. 2022 წლისთვის ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა გაიზარდა 25 ტრილიონამდე, ხოლო ევროკავშირმა და დიდმა ბრიტანეთმა ერთად მიაღწიეს მხოლოდ 19.8 ტრილიონს. ბრიტანეთის გარეშე რომ დავთვალოთ, ამერიკის ეკონომიკა ახლა ევროკავშირის ეკონომიკას ორჯერ აღემატება. ეკონომიკური კრიზისი, რომელიც მიგრანტების შედინებით მხოლოდ დაიწყო, უკრაინის ომმა მხოლოდ გაამწვავა. რამდენად კმაყოფილი ხართ ევროკავშირის პოლიტიკით? კონკრეტულად რომელ პოლიტიკას გულისხმობთ? მაგალითად, ომთან და ეკონომიკასთან დაკავშირებით მათ პოლიტიკას გულისხმობ. დიახ, ნამდვილად არ ვარ კმაყოფილი მათი პოლიტიკით ამ მიმართულებით.
უდიდესი ბირთვული სახელმწიფო წინააღმდეგ ომის გაჩაღება მათი მხრიდან ეს ცუდი იდეა იყო. ამ ომში გამარჯვება თავიდანვე შეუძლებელი იყო. შესაძლებელიც რომ ყოფილიყო ეს ყველაფერი მაინც კონტრპროდუქტიულია. არ მისმის რატომ უნდა დაგვეწყო ამ ხელა კონფლიქტი. ეს უაზრობაა. რამდენად არის კომუნალური გადასახადებისა და პროდუქტების ფასების ზრდა დაკავშირებული უკრაინის ომთან? რა საკვირველია, ფასების აღნიშნული ზრდა პირდაპირ არის ომთან დაკავშირებული, რადგან ამ ყველაფერმა მიწოდების შემცირება გამოიწვია. ჩვენ აღარ ვყიდულობთ გაზს რუსეთისგან. გერმანია უკრაინას აქტიურად უჭერს მხარს და ეს ყველაფერი ძვირი გვიჭდება. ფიქრობ, უკრაინა ევროპა არ არის პირადად ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. ჩვენ არაფერი გვესაქმება ამ ომთან. მათ მიზანს უბრალოდ ბევრი იარაღის გაყიდვა და ფულის გამომუშავება წარმოადგენს. ამერიკა საკუთარი გაზის გასაღებასაც ცდილობს, რადგან ევროპაში ომი მიმდინარეობს. ენერგოპროდუქტების ფასები გაზრდილია. ომამდე ენერგორესურსებს გაცილებით იაფად ვიღებით რუსეთისაგან. ახლა ეს ყველაფერი წარსულს ჩაბარდა. რეალურად ყველანი ხვდებით ამის მიზეს. ჩვენ რუსულ გაზზე სანქციები დავაწესეთ. სწორედ ამან გამოიწვია ფასების ზრდა. გაზი რომ ჩრდილოეთის ნაკადის მეშვეობით მოდიოდეს, რა თქმა უნდა, ბევრად იაფი იქნებოდა. რაც შეეხება ფასებს, ძირითადად უკრაინის ომის შემდეგ იზრდება. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საფრანგეთში ინფლაცია მკვეთრად გაიზარდა. ამიტომ ეს დიდი პრობლემაა. გერმანია, რომელიც ევროკავშირის აღიარებული ეკონომიკური ლიდერი იყო, ინდუსტრიულ პოტენციალს კარგავს. გერმანია ფულს ხარჯავს ჯერ LGBT პროპაგანდაში, შემდეგ მიგრანტების ზრუნვაში. ბოლოს უკრაინის ომშიც. ამიტომაც რესურსები განახლებადი ენერგიის სექტორის გასავითარებლად კი არა, მის შესანარჩუნებლადაც კი არ ყოფნის. ამ სექტორზე კი ბერლინმა ყველაფერი დადო. მაგრამ როცა ყველაფრის დაკარგვა დაიწყო, აქ მომუშავე კომპანიები ამერიკამ წაიყვანა. მან უკეთესი პირობები შესთავაზა. ენერგეტიკულ კრიზისს საბერძნეთის ფინანსთა ყოფილი მინისტრი იანის ვარუფაკისი გამოეხმაურა. მაშინ მან ევროკავშირის ეკონომიკური კოლაფსიც კი იწინასწარმეტყველა. ევროკავშირის ფირმები 10ჯერ მეტს იხდიან გზაში, ვიდრე მათი კონკურენტები ამერიკის შეერთებულ შტატებში ან ჩინეთში. წარმოება უკვე ჩერდება და ძალიან მალე დავინახავთ, რომ ქარხნები დაიწყებენ ახალი ადგილების ზებნას შეერთებულ შტატებში ან სხვა ქვეყნებში. ევროკავშირი ღრმა კრიზისშია. ბევრ კომპანიას ქვეყნის დატოვება უნდა. ამის მიზეზი პირველ რიგში არის მაღალი ენერგომატარებლების ფასები და ბიუროკრატიის წნეხი. ასე რომ, სანამ ევროკავშირი კრიზისებშია, კომპანიები შტატებში გადადიან. და ევრო უკვე დოლართან თმობს პოზიციებს. ინფლაცია ფასებზე აისახება. ევროკავშირი საერთაშორისო ბაზრებზე წვდომას კარგავს. ყველაფერი ერთად კი უმუშევრობის მიზეზი და კრიზისის წყარო ხდება. დიახ, სუპერმარკეტში პროდუქციის ფასები საგრძნობლად არის გაზრდილი. რესტორნებში ძირითადად არ დავდივარ, პროდუქტს მარკეტში ვყიდულობ და ვხედავ, რომ ფასები ნამდვილად გაიზარდა. რამდენიმე წლის წინ პროდუქტი ბევრად ხელმისაწვდომი იყო, განსაკუთრებით ბერლინში. ახლა აღნიშნული ვითარება შეიცვალა. გერმანიაში ცხოვრება ძალიან გაძვირდა. უფრო მეტი ადამიანია, ვინც ძალიან რთულ სიტუაციაშია, რადგან უკვე საკვებ პროდუქტებს ვეღარ ყიდულობენ. ჩვენ ახლა რთულ ფაზაში ვართ. ბერლინი ყოველთვის გამოირჩეოდა იმით, რომ ის საცხოვრებლად ხელმისაწვდომი ქალაქი იყო. თუმცა ახლა სახეზე გვაქვს ფასების ზრდა, თუმცა მოქალაქეების შემოსავალი იგივე დარჩა. ზოგადად ძალიან გაზრდილია ფასები. რა თქმა უნდა, ჩვენ გვეუბნებიან, რომ ინფლაციამ დაიწია, თუმცა როცა საყიდლებზე მივდივარ, ამას ვერ ვგრძნობ. Financial Times-ის მიმომხილველმა დაჩმანმა თავის სტატიაში აღნიშნა, რომ ევროპული სუბკონტინენტის შეერთებულ შტატებს კონკურენციას ვეღარაფერში ვეღარ გაუწევს. არც IT სექტორი, არც ენერგეტიკა, არც განათლება და არც კაპიტალის ბაზრები, არსად ევროპას უპირატესობა აღარ აქვს. სიტუაცია აქტიურად იცვლება. ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა ახლა ბევრად უფრო მდიდარია და დინამიურად ვითარდება, ვიდრე ევროპული ან ბრიტანული. ეს უფსკრული კი იზრდება. ევროპაში განვითარების დინამიკა პრაქტიკულად არ არსებობს. საბერძნეთის ფინანსთა ყოფილმა მინისტრმა იანის ვარუფაკისმა კი გერმანული ეკონომიკის ჩავარდნის მიზეზები დაასახელა. ეს მოდელი დაფუძნებული იყო რუსეთის იაფ ენერგიაზე, დამოკიდებული იყო ჩინეთში საქონლის გატანაზე და გერმანიაში დაბალ ხელფასზე. დღევანდელი ვითარება კი ასე გამოიყურება. ინფლაციამ შეუძლებელი გახადა ხელფასების შენარჩუნება. გაზი გაძვირდა და ჩინეთი როგორც ბაზარი გაქრა. ამერიკასა და ჩინეთს შორის არსებული ახალი ცივი ომის გამო, რომელსაც ახლა კიდევ უფრო ამძაფრებს ბაიდენის ადმინისტრაცია.
საწავიდა IAPI ენერგომატარებლები. Კარგი შეკითხვაა. უკრაინაში ომი მაშინ იწყება, როცა ევროკავშირი ეკონომიკურადაც დასუსტებულია და პოლიტიკურადაც. მას იდენტობის კრიზისი უდგას და სარწმუნოების დაცვაც უჭირს. ამ ვითარებაში კი არც თავის დაცვა შეუძლია და არც წინააღმდეგობის გაწევა. ამერიკულ სანქციებს მორჩილად დათანხმდება. IAP ენერგეტიკაზე უარს იტყვის და დანაკლის ამერიკიდან შეივსებს. ოღონდ ეს შევსება გაცილებით ძვირი დაუჯდება. ევროკავშირი ახლა ისე, როგორც ადრე არასდროს ამერიკაზეა დამოკიდებული. ჩვენ მხოლოდ პარიზი და ბერლინი გამოვიკითხეთ. საგარეო ურთიერთობათა ევროპული საბჭოს ანალიტიკოსებმა კვლევა მთელი ევროკავშირის მასშტაბით ჩაატარეს. მათ მოხსენებაში მითითებულია ის სამი მთავარი პრობლემა, რაც კავშირის წევრ ქვეყნების მოქალაქეებს აწუხებთ. ეს არის ეკონომიკური კრიზისი, მიგრაცია და ომი. პრობლემებს შორის არის სუვერენიტეტიც. კვლევები ადასტურებს, რომ ბრიუსელმა საკუთარი ხალხის საჭიროებებს კი არ უპასუხა, არამედ შეერთებული შტატების ინტერესებს. შემთხვევითი არ არის, რომ საგარეო ურთიერთობათა ევროპული საბჭოს ანალიტიკოსები უკვე სიტყვა ვასალიზაციასაც კი ხმარობენ. მათი აზრით, კვლევებმა აჩვენა, რომ ბრიუსელს ვაშინგტონის მიმართ ვასალური დამოკიდებულება აქვს. ეს ისე ჟღერდა, თითქოს ამბობდნენ, მართალი ხარ, უბრალოდ ნულ ლაპარაკობ ამაზე. ეს უკვე ერთგვარ მეტა ვასალიზაციას გავს, ჩვენ იმდენად ვასალიზებულები ვართ, რომ ამის აღიარებაც კი არ შეგვიძლია, ეს საშინელებაა. ამ ფონზე კი ევროკავშირში ცხოვრება უკვე მიმზიდველობას კარგავს. ეს ჩვენ ბერლინსა და პარიზის ქუჩებშიც კარგად დავინახეთ. რა არის წინ? ამ კითხვაზე პასუხს ყველა ეძებს. და სანამ ამ ეგზისტენციალურ პრობლემებზე ბრიუსელი დუმს და გამოსავალს ვერ პოულობს, ევროკავშირის ამომრჩეველი მარჯვნივ უხვევს. ექსპერტების უმეტესობა კი დარწმუნებულია, რომ ევროკავშირი ამერიკაში დამზადებული კრიზისების სპირალში კიდევ უფრო ღრმად შევა.